Ucrainașii șecnili vitarebis gamum, mada sahmareblat, telim sopliu, da maciorii ratkma, unde sa cartul zgaertien, da kahuri ciurchele tapli, da hutasi, kilot, da sa cveli, ucrainii sa tu izdreonde, licio, nisi ujet izgmire biarien, da mie ne birom, lebic, ucrainii halhis, da sahmareblat gaertien, da ne. Guanca čargazie, da ninom čedluri, upro kargat gagot snobende, upro ahlosama, da mie ne bis, naho sujet. Ciurchele biscuitul a guinat cald, gamșele naturalului ciurchele biscuit. Ucraina și mina gasta examen. Și agrove ciurchele, gansat stălșim copii, ucraine lidzme bistuis. Mihail Ciapurișvili am inițiativa și eu urta. Romlișe s-a căpt socialuri xelis să șole bit caigom. Sakol Mokmedo aktivobashi megobrebit charto da mati meshveobit ukve 250-ze meti ciurchela. Telavidan ucrainashi gaigzamneba. Გამარჯობა, ჩურჩხელები კი, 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 ჩურჩხელები მოგიტანეთ უკრაინაში გასაგზავნოდ. გაიხარეთ, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ უკრაინელ ძმებს, თანამოქალაქეებს, რომლებიც იქ იბრძვიან ჩვენ საერთო მტერთან, გავგზავნოთ და მივეხმაროთ ჩვენი ცირედით ეს ძალიან პატარა რაღაცაა, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ეს პატარა ერთი აგური იქნება ჩვენი საერთო მტრის დამარცხებისთვის. Კარგი იქნება თუ ყველა მოგბაძავს, გადაედება მთელ საქართველოს და ვისაც რა შეგვიძლია. გავგზავნოთ მითუმეტეს კახელებისთვის, ჩურჩხელა მნიშვნელოვანი და სიმბოლური დატვირთვის მქონე საჭმელია, ესე რომ თქვა, ჩვენი ჯარისკაცებიც, როგორც ვიცით, ომში მიქონდა ჩურჩხელა და იმედი გვაქვს, რომ მეტ ენერგია შესძენს ჩვენს უკრაინელ ძმებს, ჩვენი გაგზავნილი ჩურჩხელები. საქველმოქმედო ინიციატივა კახეთის ადგილობრივ გამოცემას, კახეთის ხმას და მაია მამულაშვილს ეკუთვნით. ორგანიზატორმა მოხალისეების დახმარებით გადაწყვიტა ქართული გამორჩეული ნუკბარი. უკრაინაში იმ ადამიანებისთვის მიეწოდებინა, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. Ai inițiativas, romlis mizani, țaris, rodave, maroate, ha, zalien, rtung, gomare, obașim, op, cacire, obașim, op, ce înstana mebrzole, psa se vcuat, ucrainel, halhs, gansak, utrebit, baușeps, da, kaleps, vince, ha, tau, sabare, apareben, punk, erbs, da, arian, zalien, rtung, gomare, obașim, gadam, set, cioni, mici, sta, cioni, kahetis, ola ze upromiș, nelovani, da, girebuli, sașuale, bai, sariș, ciurchela. საქველმოქმედო აქცია სტილო მშვიდობისა საქართველოს გუნდით შეუერთდა. კახეთიდან ტკბილი ჩურჩხელა, ხოლო თბილისიდან უკრაინაში თბილი ტანსაცმელი გასაგზავნად მზადაა. გია ხაზიური იმ ადამიანებს შორის არის, რომელმაც მეზობელი ქვეყნის დახმარება გადაწყვიტა. მან 500 კილოგრამ ტანისამოს, მაისურებს, შარვლებსა და საორსულე ქამრებს უკრაინელი ხალხისთვის მოუყარა თავი. კომპანია გერმანია, უკვე ქართულ ბაზარზეა, დაახლოებით უკვე 3 წელია. Შემოგვაქვს გერმანიდან ახალი გერმანული ტანსაცმელი, ჩვენ მოძმო უკრაინელებს მე მივიღე ეს გადაწყვეტილება, რომ რაც შეიძლება, რითაც შემიძლია, მე და ჩვენმა კომპანიამ გავაკეთოთ თბილი ტანსაცმელი, გავგზავნოთ და დავეხმაროთ. Მე მივმართავ ყველას, რომ აბსოლუტურად, რა ვიცი, რისი გაკეთება შეგვიძლია, ყველამ უნდა გავაკეთოთ ეს. არ უნდა დაველოდოთ ჩვენ არც ვინმეს დაძახის არაფერი, ჩვენ თვითონ შინაგანი ძალა და გული და სული, რასაც გვიკარნახებს, უნდა გავაკეთოთ მაქსიმალურად და მაქსიმალურად დავიხარჯოთ ამისათვის. უკრაინაში მყოფი მოქალაქეების გარდა დახმარების ხელი გაუწოდეს საქართველოში დარჩენილ ტურისტებს, რომლებიც სამშობლოში ვერ ბრუნდებიან. თავშესაფრით უზრუნველყოფასთან ერთად მათ დახმარებას ქართველები ნებისმიერი ხერხით ცდილობენ. ლექსონ ასუაშვილი 12 წელია ნატურალურ თაფლს აწარმოებს. საქართველოს თითქმის ყველა რეგიონისკიდან ამოღებული თაფლით უკრაინელ ტურისტებს უმასპინძლდება. მე თვითონაც დევნილი ვარ. Სამაჭობლიდან დევნილი ვარ და ვიცი, როცა შენ სახლში უმია, რა ხდება შენ გულში. Და მე როცა გავიგე, რომ აქ არიან უკრაინელები, რომლებიც სახლში ვერ ბრუნდებიან, უკვე გამიჩნდა სურვილი, რომ რაღაცით დავხმარებოდ. Მე როგორც ყოველთვის ახლა რაც მაქვს და რასაც შემიძლია დავეხმარო, ეს არის თაფლი და მე გამახსენდა, რომ ჩურჩხელებიც უყვართ უკრაინელებს და ამიტომ თაფლი და ჩურჩხელები ერთად დავამატ უკრაინაში, რომ მომია, ეხლა ჩვენთანაც მომია, მე ასე ვთვლი და ასეც არის რა, თუ კარგად დაფიქრდებით, უკრაინაში ომი საქართველოს ომიც არის. ყველანაირად შევეცდები, რომ სანამ აქ იქნებიან და სანამ აქ სახლში რაღაცა ესეთი არეულ დარეულობა იქნება, სანამ გამარჯვებას არ მოვიპოვებთ ერთად, მანამდე თაფლი არ მოვაკლოთ ჩვენს სტუმრებს.
Для начала спасибо грузинским братьям. Первый облис, мадлоба минда гада ухаду чуэнс модзме картвелепс, румасе гэлавин чуэнзе да гвэхмарэбиян. Мэкия видан варда, чем шуэлэптан эртад чамоведи гуда урши сасриалот. Чамослуидан сам дрэши дайцо оми украинаши. Эс намдули омия. Эс геноцидия украинали халхис. Ам пакт схва ситвабит вэрахцэр. Украинаши мгавс мшоблэби мэугле да ори шуэлэ. Кида вэртхэл минда гада ухаду картвел халхс мадлоба. Исини да мэхмарэбиян ром сам шоблоши дау. I want to thank მინდა ქართულ ხალხს მადლობა ვუთხრა შეფარებისთვის და ასევე მინდა ფინანსური დახმარება გთხოვოთ ვისაც შეუძლია რომ მცირედით ახა გაიღოს უკრაინისთვის ჩემი ქვეყანა მამაცია და აუცილებლად მოვიგებთ ამომს მე მეშინია ჩემი ოჯახის გამო რომელსაც ყოველ ღამით ესმის და ბომბის ხმა ვერც კი წარმოვიდგენდი რომ ოდეს მე ეს მოხდებოდა მე და დედა აქ ზამთრის კურორტზე ჩამოვედით და იმედი მაქვს რომ მალე უკრაინაში თქვენს კვესტუმრებით სასრიალოთ. Რამდენიმე დღეში ქართველი ხალხის დახმარებით ელიზავეტა დედასთან ერთად სამშობლოში დაბრუნდება. Მანამდე კი ქვეყნის მასშტაბით მოხალისეები უკრაინელი მეგობრების გვერდით იქნებიან.